სამხარეო ადმინისტრაციაში დღეს რეგიონული განვითარების სააგენტოების ასოციაციის დირექტორმა მუნიციპალიტეტების გამგებლებთან და საკრებულოების თავმჯდომარეებთან მორიგი სამუშაო შეხვედრა გამართა. ნანა ზუბაშვილის განმარტებით სააგენტოს წესდებაში ცვლილებები შედის, რაც ახალციხის მუნიციპალიტეტის დაყოფამ გამოიწვია. მისივე თქმით საჭირო გახდა რეგიონული განვითარების სააგენტოების ასოციაციას რეგიონში არსებული მეშვიდე ქალაქის საკრებულოც დაემატოს. გარდა ამისა, ნანა ზუბაშვილმა რეგიონის პირველ პირებთან ერთად რეგიონული განვითარების სააგენტოების ასოციაციის სამცხე-ჯავახეთის ხელმძღვანელის მოადგილის დანიშნვის საკითხიც განიხილა. ნანა ზუბაშვილის თქმით, მისი მოადგილის ვინაობა ცნობილი მომავალ შეხვედრაზე გახდება. საკრებულოების თავმჯდომარეებმა და გამგებლებმა დღესვე 2015 წლის სამოქმედო გეგმაზეც იმსჯელეს. ეხსენებათ, რომ სააგენტოს დამფუძნებლები არიან საკრებულოები, ანუ რეგიონში შემავალი თვითმართველი ერთეულები. ამიტომ წესდება მოითხოვს ცვლილებას და ჩვენ დამატებით სახით უბრალოდ ახლა შეკრება გვაქვს ყველა საკრებულოსთან, რომ დამატებით სახით ახალციხის საკრებულო შევიდეს და დაემატოს სააგენტოს დამფუძნებელთა რიგებში. გარდა ამისა, მთავრობის ცვლილებებთან დაკავშირებით ყოველთვის უნდა შედგეს ხოლმე ოქმი გამგეობის წევრების შერჩევას თან დაკავშირებით და ამიტომ ეს არის ხელსაყრელი შეხვედრა, როცა ესწრება ყველა გამგებელი, ყველა საკრებულოს თავმჯდომარე.